ვნახეთ იმ სიმართლეს, რომელსაც არ იჩნევდა ბიჭი ქვემეხიდან ისვის მიაბრავს ვარ და ზეტყვა. ხო ყველა აზერებავს ემოციურად და ერთხმას, შემდეგ ამის ტვინი სიმფონიურად როცა აქრენ გავს. არაფერი ია პროსტა ტრეკი დააყენე, ჩემი აზრები აქვთენე, იარაღი გადავტენე. მის საბათი თვისწოლე და შიგ ფერმაში გავიტენ, მონადირებული კურდღლი ჩემი კუჭი გავიმთელე. ხსენები თუ კი ახსენებ კოშმარი რამ განახა, ჰორორ ფილმის პერსონაჟს და განახებ მე ვინა ვარ. ხო ვინა ვარ და ვინ არის გადამახიე ფინალი, ნამდვილი მტერი წინ არის და საიდკენ გაგმისწანი. რომ ისევ გავაჯასო და რომ ისევ გავადრაკო რა, არ არის ბევრი პრობლემა თუ გინდა ვირეპერო ძმა. რომ ისევ გავაჯასო და რომ ისევ გავადრაკო რა, არ არის ბევრი პრობლემა თუ გინდა ვირეპერო ძმა. რამდენს აღწერთ ბიჭო მიმღები, რა სითხოვს განახებთ რადიკალს ბიტებზე მოგიხმო. მოგიწვენი ნაწერებია, გერ არის ჩემი წვენი, ლირიკებზე იწელები, არაფერს შენ აღარ შვები, ლირიკები მხოლოდ მიდის და ვერაფერს ვერ განიცდი, აზრი არ დევს ამ ათითში, ამიტომაც ვკლავ მე ბიტში. იქნებ გადავწეროთ რამე, არ ვიცი გავატიე ისევ ერთი ღამე, რომ მომესმინა თქვენთვის, მაგრამ ისევ ვერაფერი ვერ დავამუღამე. თანდაც რა უნდა გამეგო როცა ვბაცობთ ერთმანეთს ექინეთ, მეორე დღეს ისევ ძმა კაცობ. ჩემი წარიელი ჯიბე მირჩევნია ვატარო და ჩემ ძმებთან ღამე გვერდში დგომით გადავატარო. ამიტომაც ისევ ჩემთან ერთად გაათიე ღამე, სანამ ლირიკები აბაუნსებს ძველებურად ღვანო, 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 ისევ ბაუნსობ. შენ კი ძველებურად ისევ რატომ პრაიმ ჰაუსობ? როგორ გინდა რომ იკეცო და ცინიკურად მიბაძო? შორს არის ვერ მოვა ახლოს, ამიტომაც ვიზავ ხო. მაგრად გეშლება ძმაო და რაც გაქვს არ გაადაო, თავი ქუჩი გონია და მაგ ქუჩი არ გაგაქრონ. I want problems always, I don't need a.